მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და იყოთ სრულუფლებიანი გამომწერი. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. თქვენი არასწორი ნაბიჯები და რა მოყვება ამ ნაბიჯებს. ვნახოთ. თქვენი არასწორი ნაბიჯები და რა მოყვება ამ არასწორ ნაბიჯებს. და რას გირჩევთ ტარო. როგორ ხედავთ ეხლა? ეს არის პირველი შეკითხვა, ყოველთვის ესე მიყვარს დაწყება. როგორ ხედავთ ეხლა? როგორ ხედავთ ეხლა ტარო? როგორ ხედავთ? აი ესე გამოიყურება, აი ასე ხედავთ ჩემო კარგო. ხიბლავთ თქვენ ამ ურთიერთობაში ყოფნა, ამ სიტუაციაში ყოფნა, რა სიტუაციაში წახლა იმყოფებით. ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს. აი ნახეთ, თქვენი ემოციები, თქვენი ზეიმი, სულიერი ზეიმი, ემოციები ზოგადად ტაროში წყალი არის ემოციები. შემდეგ, თავარი არგანი ამოვიდა. ეს არის თქვენი მეამბოხე სული. რომ თქვენ გონიათ, რომ არაფერი არ გეშლებათ და როიტყვიან აი თქვენს ნებაზე, დაფარფატებთ თქვენს ნებაზე, დგავთ ნაბიჯებს და როგორც გინდათ, ისე ხართ. ხართ ტყუილში, ტყუილში ცხოვრობთ. უფრო სწორად გატყუებენ ურთიერთობა, რომელშიც იმყოფებით, აქ ჩანს ორგულობა. აი ნახეთ. არა გულწრფელობა, ხო? არა გულწრფელობა. აბა ვნახოთ. ესე იგი, აქ პირდაპირ ამოვიდა თქვენი პირადი ცხოვრება. აბა ვნახოთ სიტუაცია, რომელიც თქვენ ხიბლავთ. სიტუაცია, რომელიც ხიბლავთ. თქვენ ხიბლავთ, კი ბატონო, ხიბლავთ და თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება და ეს აი აქ მოვიდა პირდაპირ ახლოს. თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება, რომელიც გეუბნებათ, რომ მომყევი მე, მენდე მე. და სწორედ აი აქ უნდა შეიტანოთ ეჭვი. ეს სიტუაცია ძალიან მშვენივრად ისე კარგად ხიბლავთ და მშვენივრად ტყუბდებით, მინდა გითხრათ, აი ამ პიროვნების მიერ. ეს პიროვნება ატარებს ერთგვარ პოლიტიკას თქვენთან, თქვენთან მიმართებაში, თქვენ ცხოვრებაში. ეს პიროვნება ცდილობს, რომ თქვენი ფიქრები, თქვენი აზროვნება გადაწონოს თვითონ, გადაიყვანოს თავის რელსებზე. ეს არის ეგრეთ წოდებული დესტრუქციული ენერგია, რომელიც ცდილობს, რომ თქვენ გზიდან გადაგიყვანოთ თავის ინტერესებზე. და თქვენს მიყვებით მას. შემდეგ რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია. ეს სიტუაცია თქვენ მოგიტანთ, აი ჩემო კარგო, ნახეთ. მე არ ვიცი თქვენ ახლა რამდენად ხართ გატაცებული და დაინტერესებულ მედიტაციის ტექნიკით, მაგრამ სასურველია, რომ მედიტაცია ჩაატაროთ და შეიცნოთ საკუთარი თავი. რა ხდება თქვენს თავს, რა სიტუაციაში გიწევთ ყოფნა და რატომ ხიბლავთ ასე, აი ამ სიტუაციაში ყოფნა, რატომ ხიბლავთ ის კონკრეტული ადამიანი, რომელიც მშვენივრად ირგებს რაღაცა ნიღაბს და მშვენივრად კარგად გაცნობთ თავს, რომ იტყვენ აი როგორც თქვენ რომ მოგწონთ, აი ისეთ პიროვნებად აღიქვამთ თქვენ მას. გარდაუვალია ის, რომ თქვენ მას ამოიცნობთ. აი ნახეთ. ეს იქნება ძალიან ისეთი თქვენთვის ძალიან მტკივნეული თემა, მტკივნეული მომენტი, როცა ამას ყველაფერს გააცნობიერებთ, თუ ვისთან გაქვთ საქმე.
თქვენი თამაში რო იყვიან, აი გადაჭარბებული, ვინც თამაშიდან დროულად გადის, ის არის გამარჯვებული. თქვენ გადაჭარბებული მოგივიდათ ამ თამაშში, ყოფნა მინდა გითხრათ, აი ასეთნაირად. თქვენ დროულად არ გახვედით ამ თამაშიდან. Და ამ პიროვნებამ ძალიან კარგად ისარგებლა ამით. Გზა, რომელსაც მიყვებით. Გზა, რომელსაც მიყვებით. Აბა, ნახოთ. Გზა, რომელსაც მიყვებით, ჩემო კარგო. Სამყარო გთავაზობთ თავის მადლს. Მაგრამ თქვენი ნაბიჯები, როგორც ბავშვის, მიამიტი ბავშვი დგამს ნაბიჯებს, თქვენც ისე მიაბიჯებთ, რო იყვენ აი ამ ლამას სამყაროში, რომელსაც თქვენ ვარდისფერებში უყურებთ. ეს იქნება ცხოვრების შეცნობა, ყოველი თქვენი ნაბიჯი ეს იქნება. ახალი გახსნილი კარები აი ამ სამყაროში, მაგრამ უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად, ვინაიდან თქვენ ძალიან გაბედულად ძგავთ რაღაც ნაბიჯებს და უნდა გააცნობიეროთ, სად მიდიხართ. თანამონაწილეობა, სამყაროს შვილი, სამყარო, აი შეიძლება თქოს ხელის გულზე გატარებთ სამყარო, იმდენად უყვარხართ, იმდენად სუფთა სულის ადამიანი ხართ, იმდენად გიფრთხილდებათ, მაგრამ თქვენ ხო უნდა იყოთ გონივრულად, ხო? აი ნახეთ, თქვენი ბედნიერება ჩანს აქ, საკუთარ თავის შეცნობა. ზოგჯერ იცით რას განიცდით ხოლმე? მარტოობას, სულიერ მარტოობას განიცდით, რომ თითქოს თქვენთან არავინ არ არის, გჭირდებათ სიყვარული, გჭირდებათ თანადგომა. მაგრამ იცით რა არის, სამყარო იმდენად გვერდით გიდგათ, რომ ყველაფერი იქნება თავის დროზე, თქვენ ჩქარობთ, ყველაფერი იქნება თავის დროზე. მოდით ნახოთ აბა. რას გიმზადებთ სამყარო, რას გიმზადებთ ცხოვრება, რა მოიჩქარის თქვენკენ? აი თუნდაც ნახოთ სამი თვის მანძილზე, რა მოიჩქარის თქვენკენ, რას გთავაზობთ სამყარო? თქვენ რაღაცას გააცნობიერებთ, იმიტომ რომ ეხლა ამ ეტაპზე რაღაც ძალიან დაბინდული გაქვთ გონება. ძალიან, თითქოს გამოსავალს ვერ ნახულობთ. გთავაზობთ წარმატებას, მოიჩქარის თქვენკენ რაღაც სიხარული, დიდი სიხარული, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ისეთი სიხარული, რომ ხიბლში ჩავარდეთ. თუ ხიბლში თქვენ ჩავარდით, ხო? თუ ჩავარდებით ხიბლში, გარანტირებული იქნება მარცხი, ისე როგორც აი ეს არის გადაჭარბებული, ეს არის ხიბლის გაგრძელება, ხიბლის წარმატება და ხიბლი. თქვენი შესაძლებლობები, თქვენი შესაძლებლობები არის დიდი. იღბალი, ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში და ამ ცვლილებებს ძალიან ფრთხილად უნდა მიუდგეთ. ცვლილებებს კარგი მიმართულება უნდა მისცეთ, კარგი მიმართულებით უნდა იაროთ. აი ნახეთ, ხელი გემართებათ სამყაროს მხრიდან, ღმერთი თქვენს მხარეს არის და მოითბინეთ, მუთბინებით თქვენ მიაღწევთ ყველაფერს. აი საკუთარ სხეულზე, საკუთარ რაღაც აი ესეთ აზრებზე, საკუთარ და ჩანაფიქრებზე გამარჯვება ჩანს, გესმით? საკუთარ ჩანაფიქრებზე. ადრე ამ ჩანაფიქრებს თქვენ თვალდახუჭული მიყვებოდით, მაგრამ ეხლა უკვე აღარ. ეხლა უკვე აღარ და ეს არის ძალიან კარგი. თქვენ უკვე ძერწავთ, იცით, თქვენს აი ამ თითოეულ აზრს, თითოეულ სურვილს და თქვენსავს ეკითხებით: მე კი ბატონო, მინდა ეს, რომ ეს გავაკეთო, მე მინდა, რომ აი ეს ნაბიჯი გადავდგა, მაგრამ აი ეს ნაბიჯი რას მომიტანს, გესმით? აი თქვენ უკვე ისეთ ეტაპზე ხართ მისული, რომ თქვენ ამას აანალიზებთ და თქვენსავს ეკითხებით:
რას მომიტანს ეს ნაბიჯი და ისე ბავშვურად აღარდგამთ ნაბიჯებს? რას მოგიტანთ ესა თუ ის ნაბიჯება? ვნახოთ, დავსვათ შეკითხვა. თავიდან დაბადება, შეიძლება ითქვას, რომ მართლაც თავიდან დაბადებული ვითხართ ჩემო კარგო. რამდენი დღეა თქვენ ცხოვრებაში ცვლილებების პერიოდია და თქვენი გამოცდილებებიც გეხმარებათ. და ერთგვარი გამოღვიძება ეს, რომ თქვენ გამოდიხართ უკვე იმ ძველი აი იმ ცხოვრებიდან, რომელმაც არაფერი არ მოგიტანათ კარგი. არაფერი არ მოგიტანათ კარგი. თქვენ გამოდიხართ გაძლიერებული და ოღონდაც ოცნება არ გვინდა, ხო? ოცნება არ გვინდა და იმოქმედეთ აი კიდევ ჩანს, აი აქ თქვენი ისეთი ნაბიჯები, გაბედული, ძალიან გაბედული ნაბიჯები. Ну, რა თქმა უნდა, თქვენი ხასიათი ბოლომდე არ შეიცვლება. ადამიანი რო იბადება კეთილი, ისეთი არის კეთილი სულ. შეიძლება გამოცდილებების შეგხვდეთ, რაღაცა ის ესა გული გეტკინოთ, მაგრამ არა მგონია სიკეთე მაინც არიკარგება. აი ისევ მთავარი არგანი ამოვიდა. რაღაცა ერთი პერიოდი მთავრდება თქვენს ცხოვრებაში. აი ნახეთ, ერთი ფაზლი და მორჩა შეივსება. ერთი პერიოდი მთავრდება თქვენს ცხოვრებაში და რაღაც ახალი პერიოდი იწყება თქვენთან. თუმცა ნელა, მაგრამ მაინც განვითარება, მაინც წინსვლის პერიოდი. წინსვლის პერიოდი და თქვენ აღმოჩნდებით ისეთ სიტუაციაში, რომ უკვე ფიქრობთ, ოჰო, ეხლა როგორ მოვიქცე. ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო ადამიანის ცხოვრება ჩანს. როგორ მოვიქცე? ეს არის კარმული არკანი. როცა თითქოს ადამიანს ებინდება ესე გონება და ქვეცნობიერი თითქოს ვერაფერს აღარ კარნახობს, იმიტომ რომ აი აქ დარაჯობს ორი არსება, რომ თქვენ ქვეცნობი, აი თქვენ ბოლომდე ვერ შეიცნოთ გესმით, აი ის რაღაც რის წინაშეც დადგებით. ეს არის ერთგვარი კარმული გამოცდა, ბოლომდე არ იხსნება ეს რაღაცა სიტუაცია თქვენ წინაშე. მოდით, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? მოგიტანთ ბედნიერებას, მოგიტანთ ჰარმონიას. ესე იგი, სიტუაცია, რომელშიც თქვენ აღმოჩნდებით, რომ რაკნათ როგორ მოიქცეთ, აი ესეთი შეკითხვები დაგებადებათ. ნუ გეშინიათ ჩემო კარგებო, ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება, საკუთარ წარმატება, წარმატება თქვენს გამოცდილებებთან ერთად. და არ გაწყენდათ ამავე დროს მედიტაციური ტექნიკა, ტექნიკის გამოყენება, როგორც თქვენი სულის და ხორცის მკურნალი. შემდეგ, რას, ესე იგი, გზა, რომელსაც მიყვებით. გზა, რომელსაც მიყვებით. აბა ნახოთ, გზა, რომელსაც მიყვებით. ცოტა არ იყოს ბუნებით ზარმაცი ხართ? არ დაუშვათ შემოკარგო სიზარმაცე არავითარ შემთხვევაში. სიზარმაცე კარგს არაფერს არ მოგიტანთ. სიზარმაცე მოგიტანთ მხოლოდ დაბრკოლებებს და შეანელებს თქვენს ცხოვრებას. თუმცა მიზნის მიღწევა მაინც ჩანს, მაგრამ დაბრკოლებებით და დიდი წვალებით. დიდი წვალებით. თქვენ არჩევა შედარებებს ახდენთ და აი ეს გაფიქრებთ, რომ სხვა რომ ისია, თქვენ რატომ ხართ ასე? მაგრამ იცით რა არის, ყველაფერზე პასუხი არის ჩვენშივე და თქვენში უნდა მოძებნოთ, თქვენში უნდა მოძებნოთ ის პასუხი. რატომ ხართ თქვენ ისე და სხვა კიდე ისე? აი თქვენი მეგობრულობა ჩანს აი აქ. როცა თქვენ ცხოვრებაში შედიხართ იმ ეტაპზე, როცა ღებულობთ თქვენ აი რაღაც აი ესეთი მიმღებულობა, მეგობრულობა, რაღაც აი ესეთი სურვილები იზრდება თქვენთან მიმართებაში. იმიტომ რომ თქვენ გამოგიცდიათ მარტოობას, აი სად იყო, სადღაც იყო მარტოობა.
მარტოობა და ეს გამოგიზდია თქვენ და ეს არის მწარე გამოცდილება და ეხლა უკვე იცით რა არის ყველასთან გინდათ კონტაქტი, ყველასთან გინდათ ურთიერთობა. აი ეს არის ძალიან კარგი რაღაცა, რაც ამოვიდა თქვენთან, ეს არის დინებას მიყოლა. ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი უკვე აი მიუხედავად ბოლომდე კმაყოფილი არ არის თავისი ცხოვრების, მაგრამ არც ღიზიანდება, არც ბოროტდება, არც ეწინააღმდეგება. ის მიყვება ამ დინებას, გესმით? მიყვება ამ დინებას და იცით რა არის, ეს არის ერთგვარი დესტრუქციული ძალა, რომელიც გებრძვით თქვენ და თქვენ თითქოს უკვე ხელი გაქვთ ჩაქნეული, რომ რაც არის, მოხდეს. მაგრამ ხდება ისე, რომ ეს დესტრუქციული ძალა თქვენთან მიმართებაში უკვე საერთოდ აღარ არის ისეთი აგრესიული, როგორიც ადრე იყო. თქვენ მას უმეგობრდებით, ასე ვთქვათ. აი ნახეთ, მიყვებით ცხოვრების დინებას და რა აზრი აქვს შეწინააღმდეგებას, რომ არ აქვს აზრი. მაინც ხდება მოვლენები, ხო ესეა? შეეწინააღმდეგები მაინც მოხდება. არ შეეწინააღმდეგები, უფრო ლაითად მოხდება ყველაფერი. აი ნახეთ, თქვენი მფარველი ანგელოზი. მიაქციეთ ყურადღება თქვენს მფარველ ანგელოზს, თქვენს ინტუიციას. საით მიყავხართ თქვენს ინტუიციას? ყველას გვაქვს ჩვენი ინტუიცია, მესამე თვალი, ასე ვთქვათ. ხო, ხდება თქვენი ბიოველის გასუფთავება, ჩემოკარგო, აი ამ განსაცდელების ფონზე. ეს არის ძალიან კარგი, რაღაცა ძველი მთავრდება, ნადგურდება და იწყება ახალი თქვენ ცხოვრებაში. ეს არის კოშკი, გრეწოდებული, ყველა მიცის უკვე, ვისაც ტაროსთან შეხება აქვს. და მე-16 არგანია. და რა მოყვება აი ამ კოშკს? მე მგონი ხედავთ თქვენ, რაც მოყვება. ეს არის წმენდა ყოველ მხრივ, უნივერსალური ენერგიები, ბედნიერება, ღვთისმადლი, საკუთარ თავში ჩაღრმავება, საკუთარ თავის შეცნობა, შინაგანი ხმა, ინტუიცია, ვითარდება ეს ყველაფერი, ემოციები, ბედნიერება. აი ნახეთ, და სამყაროსთან ახლოს დადგომა. ბოლოს, აი ამ ყველაფრის მერე, აი გახსოვთ ხო, აი ეს ძალიან ისეთი დაბინდული გონების მერე, ნახეთ სადამდე მოდიხართ. აი ასე ვითარდება ადამიანი. ადამიანი განვითარებადის სულია. აი თქვენ, მაგალითად, თქვენ ხართ განვითარებადის სული, რომელიც ცდილობს, რომ მეც და მეც უკეთეს და უკეთეს მიაღწიოს, მაღალი საფეხურებით. ადიხარ თქვენ სულიერ განვითარების რაღაც მაღალ საფეხურებს აღწევთ. და ეს არის უკვე ძალიან მალე მიაღწევთ თქვენ ამ საფეხურებს, როცა წარმატებაც მოდის. სამყაროსთან დაახლოებულიც ხართ და ადამიანებისთვის ძალიან საყვარელი ადამიანი ხართ. აი ნახეთ, ძალიან ძალიან შორი პროგნოზი გამოჩნდა კონკრეტული ადამიანების. ძალიან, ესე იგი, რამდენიმე წლის შემდეგაც კი გამოჩნდა, რომ თქვენ გადმოხედავთ თქვენს წარსულს და თქვენ არ იქნებით, აბსოლუტურად არ იქნებით გაბრაზებული იმ ადამიანებზე, ვისაც თქვენთვის ცუდი გაუკეთებიათ. აბსოლუტურად, პირიქით, ყველას მიუტევებთ, ყველას აპატიებთ და ყველა გიყვართ. თქვენ გართობთ ცხოვრება, თქვენ გართობთ სამყაროში, აი ეს, თუნდაც ეს განსაცდელები, თუნდაც ეს პატარ-პატარა რაღაც საფიქრალები, თქვენ ამას ყველაფერს უყურებთ ძალიან მაღლიდან, ძალიან ბრძნულად, კარგი ძვირფასი გამოცდილებებით გამდიდრებული ადამიანი ხართ უკვე. აი ეს ხართ თქვენ, რომელიც სამყაროს უყურებს ისე, როგორც აი ეს მამაკაცი უყურებს აი ამ უწყინარ ჩოქელას, ასე ვთქვათ. მე მგონი ყველა მიცით ჩოქელა, ხო, როგორ სერიოზულად იყურება აქეთ-იქით. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. გაიშალა თქვენთვის ოშო ძენტარო და ვისაუბრეთ ასე თემაზე, როცა არასწორი ნაბიჯების
როცა არასწორად ნაბიჯებს დგამთ, პრობლემებიც დაუოვნებლივ ჩნდებიან. ხო, მასია, მასია, რა თქმა უნდა, როცა არასწორად ნაბიჯებს ვდგავთ, იქვე გამოჩნდებიან პრობლემები, რა თქმა უნდა, იმიტომ ის არ არის ჩვენი გზა. შესაბამისად, უკვე ვეწყებთ მერე ბორძიკს, აი ამ არასწორ ბარიერებიან გზაზე. ამიტომ ყველამ უნდა მოვნახოთ ჩვენი გზა, სწორი გზა და ვიაროთ აი იმ გზით, რომ უფრო მშვიდად ვიცხოვროთ და უფრო ბედნიერები ვიყოთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ, მოიწონეთ. აგრეთვე, ვისაც მოესურვა პერსონალურად აროს გაშლა, დამირეკეთ. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ამოიჩიეთ რომელიმე აპლიკაცია, რომელიც ვიდეოს ქვემოთ ინფორმაციაში არის ჩამოთვლილი. იქიდან მომწერეთ და დამირეკეთ. პერსონალური გაშლა არის ფასიანი და ამაზე მოგახსენებთ პირადად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.